Kutaisis Meria Shishishomu Pirta Uplebebis Datsuisa da Integratsiis Sabchos Khdoma Gaimarta. Shekhvedraze ori tsiritadi sakitkhi ganikhiles. Nisaubres sivrtsebis adaptirebis shepasebasta da sotsialur sakitkhta samsakhuris 2019 tsilis samokmedo gegmis shesakheb. Shishomu Pirta saqiroebis shesabamisad khalakis tsentraluri istoriuli ubnis adaptireba mokhdeba. Proyektshi monatsileobs Gaeros ganvitarebis programis decentralizatsiisa da adgilobriv doneze kargi martvelobis khelshetsqoba საქართველოში ფარგლებში დანიის მთავრობაც. დღეს გამართა შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისა და ინტეგრაციის საბჭოს მორიგის ხდომა. აღნიშნული ხდომა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან დღეს ვისაუბრეთ ახალ შესაძლებლობაზე, რომელიც გულისხმობს ქუთაისის ისტორიული ცენტრის აუდიტის განხორციელებას ადაპტირების კუთხით. ეს არის შესაძლებლობა, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად გახდა ასე ვთქვათ შესაძლებელი მისი განხორციელება. მათი მეშვეობით ერთის მოხდება ამ ყველაფრის ანალიზი, ანუ საჯარო სივრცეები რამდენად ადაპტირებული არის შესაძლებლობის მქონე პირთათვის. დაინტერესებულ პირს ექნება შესაძლებლობა ნახოს ისტორიულ ცენტრში საჯარო ადგილები რამდენად ადაპტირებულია და ჩვენთვის ეს იქნება სახელმძღვანელო სამოქმედო გეგმა იმისთვის, რომ ეტაპობრივად მოახდინოთ ამ სივრცეების ადაპტირება. ჩვენ თხოვნით მოგმართა ქალბატონმა ნინო თვალთვაძემ, ქუთაისის მერის მოადგილემ და გთხოვა დახმარება გაგვეწია შიშუმო პირებისათვის ადაპტირებული გარემო შეგვექმნა ქუთაისის ცენტრალურ რუბანში. აქ ჩამოსული ვართ დიდი გუნდით, ყავს ჩვენს გუნდში არიან ურბანისტები, ასევე შიშუმო პირების საკითხებში ექსპერტები და სწორედ მათი დახმარებით მოხდება ამ ქუთაისის ცენტრალური უბნის დაახლოებით 25 ჰექტარამდე ტერიტორიის შესწავლა. მოხდება იმ საჭიროებების იდენტიფიცირება, რა საჭიროებებიც არის იმისათვის, რომ გარემო გახდეს ადაპტირებული. მეორე ეტაპი შეიძლება იყოს უკრაც გაიდლაინის შექმნა, რომლის რეპლიკაცია იქნება შესაძლებელი მთელი ქალაქის მასშტაბით, ანუ ამ გაიდლაინის მიხედვით ქუთაისის მერიას ექნება საშუალება, რომ უკვე მთელი ქალაქის ადაპტირება მოახდინოს.